დიდინა, ასე მან სიმჭირდება. ვალი გაქვს? ჯერ არა, მაგრამ კაბამი დავიჭედო. აგერ კედელზე მკითხე. ფუც მოგცა მიყიდე, ოღონდ ეს არა. რატომ იცი? ამ კაბაში ფარაონის თოვლი გავარ. ხო. ეშკი მაშინ აქვს ნაკაბას. უცა მართლა ფარაონის თოვლი ხარ თორე. ბიძინას თოვლი იყო და ფარაონის თოვლის კაბა გეცოს, ეს ჩემი შეურაცხყოფაც არის და ფარაონის. რა ვქნა? მენანება თორე. მამა ჩემი შენაძენი ქანდაკებები და ზოგიერთ გავყიდდი. ცოტა ადამიანს დამსგავსებ. მამა შენი კაი კაცი იყო. ბავშვებს ხატოს ასწავლიდა. მაგრამ თავის ქალიშვილს ერბუკვერთხის შეწვის და კაბების ყიდვა გაყიდვის მეტი ვერაფერი არ სწავლა. ეტავეთი. ბიძინა. არ მოიწყინო. ჩემსატოვში ბევრი ხალხია. ისინი ყველა იცნობს ერთმანეთს. მაგრამ სინამდვილეში არავინ გამოლაპარაკებია ერთმანეთს. რა დღეს ასეთი შრომა, როდესაც ადამიანმა დაკარგა უნარი ერთმანეთის შეცნობის. თუმცა რაღაც განსაკუთრებული უნდა მოხდეს, რომ ეს სრული დაუბრუნდეთ. თუ შეიძლება ჩადი და ბრადე, აი საათი ხალე. გააჭარე, შეიძლება მოხდარა. ლაშილი გადი. ძალიან ხოდი ძალიან ხოდი დამიქმედა. მithom rato? დაგზიმეთო. იმას ამას ხალხში მიიყოდა. გაცით ბატონო ეს ღიპი მოუკვდი აღარ შემიძლია მეტი. რა ვქნა ხალბატონო, ჩემი ბრალი არ არის. ისედაც სულ დიეტაზე ვარ. აბა ვისი ბრალია? გასუქდა ეს ხალხი. იმას კი არ ფიქრობენ, რომ ხოცათა წუხებენ თავის სიმსუქნე. თხოვთ გამიჩეროთ ავტობუსი. ფეხით წავა. გამიჩერეთ. გაჩერებასთან. არა. უნდა ჩავიდე. გამიჩერეთ. როდეში? საიდან მესმოდით? ელიხზე. რესტორანი ვერ ვიხსენებ. გამოდის რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვიცნობთ რა. ასე გამოდის. დახურეთ პანჯარა. გახდია მორები. მადლობ. აჰა. გაქვავდე, როგორც თაბაშირის კანდაკები. ცოტა გაიწიეთ, ვერ ხედავთ შუაში ადგილია. დიდი მადლობა. კიგა როგორ ახალ საპეიკაში რამდენი არ მინახეთ, კი ნახა ვერ ვიცარით. არა, შანს ვარ ძველებურა. კიგა ჩვენ გადავარდით რა. ვარჩი ვერ შენახარ, ვეღარ გიცანი. ამ პლანში რას მისმენ? წინ წამოიწიე. კარგი. შენთან სალაპარაკო მაქვს. ახლა ამოვა. ხო? პარდონ. ადამ. შე. აბარჯება ბიძინა. როგორ ახ? ჩინებულა. სასწაულში მომეწდე. შეგა. აკეთე ცხოვრობ? არა, კაცო, აქ რამინდა უნივერსიტეტის სახლებში ცხოვრობ ვაკეში ცენტრში. აქ დისერტაციას ვაკეთებ. საკვირველია. რაც. სკოლაში ამოცანებს ჩემგან იწედი და დისერტაციას. ამბობენ აინშტეინი სკოლაში ფიზიკას ცუდად სწავლობდა. ისე იგი? შენ ალბერტ აინშტეინი ხარ? უნდა გიგია, კაცი ბჭობდა, ღმერთი მცემდა. ესეც კია. აი მე ამ ავტობუსით ვტრიალებ წინ და უკან. შინაზე გამოგმული ძაღლივით. შენ აგონია. განამიერავა შინაზე გამო.
მაშინამდე რა შევს ვარ თემაზის მოშო. ხილად კაცო მოერიდე. მიგეშინია. უხელ საოცარი სიზმარი ვნახე. ჩემი ავტობუსი ლამაზ მდელოზე იდგა. სიზმარი სულიერი სწრაფის ქვეცნობიერი გამოხატულება ყოფილა. ჩვენ მართალი ხარ. საჭიროა რომ სულ მოისწროს. მართლა შეჭიროა. სულმაც უნდა მოისწროს. გაჭირე. მე მგონია გაჩერება იყო. საოცარია, რატომ არ გააჩერე? ბიძინა რა შევე? გაჭირე. გაგიჟდი ბიძინა, გაჭირე. რა ვარ სამბოს? არაფერს არ ამბობს, არაფერი ვერ გამიგია. ბიძინა, გაჭერეთ გააჩერე ბიჭო მაგ. ბიძინა, გაგიჟდი. ბიძინა. და რა თუ ხარ? გავიჟდი, მოწმინე. არაფერს არ ამბობს, არაფერი გავიჟდი. ამოიყვანა მოწმინე ბიჭო. ბიძინა. ბიძინა, შვილების ბატონები ვარ, ბიჭო არ დაგუყო. ბიძინა, გააჩერე მანქანა. ბიჭო, შევდე! Sabmidi, bicho. Sida bebe ukhli, gaachere mangkhana. Gaamishi, damana. Khasdubishit. Ardagandriyo, tula. Ardagandriyo. Bogita, akana bobili kiya. Akana bobili kiya. წარმოგიდგენიათ დღეს მანქანის გამოყვანას ვაპირებდი. მიდივართ, მიდივართ, რისთვის მიდივართ, ხუთა ვიცოდი. ჩვეულებრივი სტრესი, ამის შესახებ დღეს ორიგინალური მოსახლეობა აქვს. იაფიც რომ ქალი კი ბატონო, მაგრამ მე ხოდა ვიცოდი სად მივდივარ. უნდა იცოდეთ საერთოდ. კითხვა მომითხრა. ერთი დღე გავიჭირდეთ. თუ მაშინ გადარჩი. მეორე არაფერი აღარ გიჭირს. ამ ხანაგე ნუ ხელა. სჯობს დაწნარდე. ბოლოს და ბოლოს. ხომ გააჩერებს. მაგრამ როდი? როცა საწვავი დავუთავდე. არ მიეკარო. მე მგონი არ აღიარებს. ანტიფლექსიდან გამოგწევია. უთხად სუდათავა. პურვარილი გაუსლიათ და ქეიფობენ. ამ დილადრია, მინდორში. თანაწინაში. რა კეთე? მუშაობის შემდეგ ურსჯამი. ისვენებენ. ვინიც ის იქნებ ჩვენ შესაძლებლობასაც ვამენ. დასანანია, კარგად ვერ დავინახე. ეს პენსიაზე გასვლას ვაპირებდი. დადგა სადღა წემსი სიმღერა წემსი სალამური ლეგენდები ყველაფერი წარსულ ჩაბარდა ახლა თავზე ფაფახის ნაცვლად დერეტი ახურავდა ჩვენთვის უცხოენაზე ლაპარაკი რატომ ჩვენერი მუსიკა ეს რამწინარია? ენისეი გაგო. უკვე? დიახ. ეს სად მიდის ეს?
ბიძინა სად გაიქცა? ოიცა ბიძინა გაჩერდი ნუ მიგვატოვა ბიჭო ამ კახლაში ბიძინა რა საკარდი ბიძინა ხარდი ვარ ბიძინა გაქცევა ბიძინა როგორ ეგა ბიჭო ბიძინა საკარდი დამიცადეთ ატეხან აქეთ გაიარა აქ გაიარა აგერი გაგიჟდა აქამდე არ იყო და ახლა რა მოვიდა რო ერთი შენი თავი ჩამაგდები უთუოდ რაღაცაზეა გაბრაზებული თქვენ ხომ გამოელაპარაკეთ მასა აქ შეიძლება მოგვიწვა სამუშაოებს აბა წერიცი ეს აღაბობდი აღარ გამოგჩნები დამიგდა ყური მეგობარო თუ შეიძლება გვითარი არაფერზე უბრალოდ მოვიკითხეთ ერთმანეთი მეტი არაფერზე გადაიხარა შეიძლება ერთი კითხვა მაქვს ერთი თუ შეიძლება აი თქვენ და იმას ერთი გოგო ხომ არ გიყვარდათ აი ორივე დამაცადე შე ეკხარე რა აწყენინე იმ კაცს არაფერი მიწეინებია მივესწავლე აბა ამენი ხალხი ტყეში რატომ დაგყარა ნუ მიყვარი მეორე რაშუაშია გამაგებინეთ მეორე რაშუაშია მარხალე ესე იგი პარაი მან უნდა აგოს ვინც გიზია მე რაშუაში ვარ მაგ არაფერს შუაში ვარ ამ დაკითხვას ჯობს ჩავსდეთ ავტობუსში და შიდად გავარჩიოთ ჩვენი მდგომარეობა უპირველესად დაბრუნების საკითხი სწორია ორი გოგო და ერთი ბიჭი ხარ. ხმარი მთელი დღე სამსახურშია. მე ვტრიალებ. ყველას ჩემი დახმარება უნდა. ხო, ეხლა ქალიშვილს გაუხდა ბიჭიავად. იმასთან მიდიოდი და აი. ახლა სად მიდიხარ? ჩამომზადეთ? აბა, ხო. სად მიდიხარ? ჩვენ წავიდეთ. ეგე. წავიდეთ. აბა, წავედით. აკრა. ეს ხო სახელმწიფო დანაშაულია. სასიძე მდგომარეობაში ვარ. თქვენი აზრი მაინტერესებს. თქვენ უფრო მეც გეტყვი. პროფესიონალი დივერსანტი იქნება. ნამდვილად ასეა. აგერ ამ პროექტ ჩვენი ინსტიტუტისათვის უსწარმასარი მნიშვნელობა ჰქონდა. მეგონა დღეში ექსკურსიაზე გაისეირნეთ. ჯერ არ გელოდით. ესეც არ უნდა იყოს სლადალაგებული. რა, ავტობუსს დანაჯობთ? არა, მუშაობდი. სად არიან დანარჩენები? დღეში. როგორ თუ დღეში? ზოგი პეპლებს იჭერს. აბა, ზოგმა ლეგვის კრეფა დაიწყო. ზოგი კიდევ ნახეთ რა ლეგვი მოვიტანე. ნახეთ რა შესანიშნავია. ასეთი ლეგვი ბაზარში 3 მანეთია. მისით. ნუ გერიდებათ. მისით. ახლა სამსახურში უნდა ვიჭდეთ ამ ხაზავდე. ამ ნახაზების გარეშე დღეს სამუშაო დღე ჩაეშალა თელს ინსტიტუტს. მართალია ბატონო. ეს სახელმწიფო დანაშაულია. დიახ, დიდი დანაშაული. მოითმინეთ. მეგობრებო, ყველა უნდა შევიკრიბოთ. თქვენი სახელი? ჩემი? ხო. ევგენი. ჟენია. საერთოდ კი დამბაგდახია. ევგენი, ჟენია. თქვენც მოგზანდით. იცით? ერთი დღით გვიან თუ აშენდა ჩვენს ქალაქში ასეთი ასანთის სკოლოფა სახლები, ეს დიდი უბედურება იქნება. ასე შეიძლება ყველაფერს დასწინით. სიცილი ყოველთვის სასარგებლოა. ამხანაგებო, დღის წესრიგში ორი საკითხია. კარადი მომაწვევი. პირველი, სად ვიმყოფებით და არის თუ არა ახლო დასახლებული პუნქტი. აბა გაიკეთე. მეორე საკითხი, რატომ მიგვატოვა ავტობუსის მძღოლმა და როგორ მოვიქცეთ? დაუბრუნდეთ პირველ საკითხს.
სად ვიმყოფებით ჩვენ? შეიძლება ბრძანეთ. ძირფასო მეგობრებო. დიახ. ამბობენ საქართველოს დაჭმუჭნულია და ამიტომაც გვეჩვენება ის ასეთი პატარა. თორემ რომ გაშალოს კაცმა იქნებ აფრიკაზე დიდიც გამოვიდეს. ასე რომ ჩვენ ახლა გადაკარგულ ოაზისში ვიმყოფება. ახლა მე სახაზავდაფასთან უნდა ვიქე. მე რა, ტარზანი ვარ? ვიო, საცელია სახეთიანად. თქვენ ძალზე საინტერესოდ მსჯელობთ, მაგრამ ახლა უფრო კონკრეტულები უნდა ვიყოთ. გასაგებია, ა? რომელი საათია? ღმერთო ჩემო. საათი დავკარგე ხელიდან. საათი. ამ თუჩი არ გამქონდა, ამ თუჩი. მე ჩანთაში ფული მქონდა. ღმერთო ჩემო, საათი დავკარგე. საათი. და საფულე დავკარგე. ფული მქონდა და აღარ ამაქვს. და რაღაცნა. მოხალხენო. აქ მუშაობს მთელი ბანდა. შეგიძლიათ დამიჯეროთ. ჩემი აზრით საჭიროა გავაგზავნოთ რამდენიმე კაცის სხვადასხვა მიმართულები, რათა თავადგინოთ ჩვენი ადგილსამყოფელი. გამორთეთ თუ გაციხარებთ. ეს მუთი არის იაპონური ტრანზისტორი. სულეთია. ერთმანეთს ამ გეოგრაფიულ ექსპედიციას მე ჩაუდგეს ადრეში. იმედი მაქვს თავმჯდომარე მხარს განიცდის. შესაძლებელი ჯგუფს მეტთან შევარჩევ. კარგი. რას გევხარ? როგორ გამოიყურები? ასე არ შეიძლება. მოიხსენით კალტუკები. განთავისუფლდით და კახალისტით. ჩვენ ხომ წეში ვიყურებით. ერთიანად შევერწყათ ბუნებას. ბუნებასთან შერწყმა დიდებული რამეა, ერთო ბრძნული აზრია. დღეს არაჩვეულებრივი დღეა. არაჩვეულებრივი. ჩემთვის ყოველი დღე არაჩვეულებრივია. საქართველოს პატარა, მაგრამ ბუნება მრავალფეროვანია. ყოველ კუთხეს თავის სილამაზე გააჩნია. პოეზია, ქართველები პოეზიაში უფრო ძლიერები ვარ, ვინმე პროზაში. ამაშიდაც მრავალფეროვანი და ცვალებადი ბუნების გავლენა იგრძნობა, შეხედე. ხედავთ ამ უხად? არა, უხარ უნდა იყოს, მაგრამ მაინც ძალიან პატივსაცემი ხია. მართალია ყველასაგან მოშორები დგას, მაგრამ პატივსაცემია. ბავშვთა დაუკმაყოფილებელი სექსუალიზმი ფელინის ეხმარება სამყაროს აღქმაში ფრთხილად, როგორ გეფერებიან ეკლები. უნდა გითხრათ, რომ ფელინზე ვლაპარაკობ, საერთოდ ყოველთვის ვრღელა, იგი არავის არ გავს. იგი გამომეორებელია კინოსამყაროში, მას ბადალი არ მოეძებნება. არის ერთი მოსაზრება, რომ აი ხედავთ, როგორი სექსუალურად აფეთქებული ხეა. ასეთი დეტალებით ქმნის ფელინი თავის გამომეორებელ ფანტასმაგორიულ მირაჟებს. ხედავთ, რა სიმყუდროა. მოდით აქ დავბანაკდეთ. ხო? აი, ასე. დავდანდით. თქვენ ამარ კორდი გინახავთ, არაჩვეულებრივი სურათია. ინვალე. აი, ასე. თქვენ აუცილებლად უნდა ნახოთ ეს ფილმი. ფელინი ბავშვია, იგი ქვეცნობიერად აღიქვამს სამყაროს. გულახდილად რომ გითხრათ, იყო ჩვენ შორის ხალხი, რომლებიც ემუქრებოდნენ მას. გარწმუნებთ ამხანაგებო, რომ თუნდაც ფორმალობისათვის საჭიროა დამნაშავე და დასჯა. ყურებზე ხახვი არ დამატა. ეს რა ლაპარაკია? თქვენ ორივეს მიგიყვანთ მასთან და ბოდის მოგახდენთ. თქვენი აზრით ბოდიში უნდა მოიხადოთ, ხო? აბა? არჩი. რა სიტყვა? მოუხადოთ ბოდიში. თუ თქვენ ასე გინდათ დიდი სიამოვნებით მოუხადოთ.
ვერ მეწყით რა ზეძახიან ახსენარი. როგორ არა, ეს ომტკოპა ძალიან გემრიელია. იჭმევა? დიახ. აბა ამხანაგებო, მე ყველაფერი დავადუსტე. ტრასიდან ვარ დაცილებული 9 კილომეტრი. იმყოფებით საქართველოს ჩრდილოეთ ნაწილში, შავხელსგრადის მიდამოებში, არაგვისპირა. ფეხით აქედან 2 საათი და 45 წუთი უნდა რაიონულ ცენტრ ბარისაკონდე. სურველებს შეუძლიათ ჩერდა გამოცხადდა. მე მათ ჯგუფებად დავყოფ და ჩავუდგები სათავეში. აბა ჰე ამხანაგებო. ისწავლე მე ხელს თქვა. პიჭირაშვილის მზანდება. ვიდარდე. მე დედა გამზარდა. არ უმამოდ, მაგრამ მაშონხედე, ცუდი ვიტივა, კითხე ჩემს მეგობრებს. ურმანო, მითხარ შენ სარდესა ეთერ ქალი რა დღესია? რასი კითხავ სათასწორო, ეთერ ქალი რა რიგია? შენთან იყო იმ ტანჯვაში, შენთან არის რა დღესია? შენ ხო მიცი ბროლი სიხეზეც ის როგორ თაღებშია? შიგმიზის ქალი ეთერი ყელიც მოუღერებია. შენთან იყო იმ ტანჯვაში, ყელიც მოუღერებია. შენთან არის რა დღესია? შენთან იყო იმ რუეთ. სამიგაციას რუეთ? არა, ეს პარტია სულმიერია. რა გამღერე? იცით ეს ჩემი ბავშვობის მოგონებებია. არ მღეროთ? ოპერაში მღერით? არა, ჩვენ მეტრიკოები ვართ. რა? ბრავო. მეტრიკოები და ჟეები ვართ. ქალისასწრებს კი არა. ეს ფაბრიკის მთავარი ინჟინერია. ეს კი დირექტორის მოადგილე. მე კი მომარაგებელი. ჩვენ ფირმას ქვია ყველაფერი ქალებისათვის. თქვენ შეგირთვათ ცვირი. აბა წამოდით კრებაზე. ასე? კარგი, წავიდით. გამოდით. სიმთვრალეში მთელი კვირა არ მოდიოდა სახლში. დაბრუნებული 3-4 დღე მითხარით. გამოღვიძებული ბავშვი ჭირჭირებდა. სიმთვრალეში უშუალო სიტყვებს თუნდაც. გადაგდა. მეზობლები ამოყვნენ საკმაოდ ხალხი გაისწრეს. იარიციან რომ მისი თვალების გარშე მარტოობა ყველაზე ძნელი ყოფილა. ჩემი ქმარი დაუწყე დინჯი და მორიდებული კაცი. მთელი ცხოვრება მისგან ერთი შენიშნაც კი არ მაქვს. ხომ იმას მეუბნებოდი და როგორც შენ გინდა, როგორც შენ გამიხარდება, როგორც შენ გესია მომნება ისე გააკეთე. მე ძალიან მიყვარს. რამდენი შვილი გაყავდა? 2 ქალვაში. ორივე დაუჯახებულია. მეც ქალვაში გავხდი. ქალი გათხოვილია, 3 შვილი. ვაჟი მოკრილია. წარმოსადეგი, ლამაზი, სულ მამამისი. გათმომე. რას გეტყვი? თუ კაცი ხარ, მედი მოელაპარაკე ინტებს, გაიგე რას ფიქრობ ეგ ადამიანი. მილიცია ვალდებულია, დაგვიცვალ და დაგვეხმარო. მე მეუბნები? ხო, შენ. მე რაშმაში. აგე არჩი. თუმცა ეს იგი დავამყაროთ. ესა წესრიგი სამწელი. ვინმე მფუჩაში წესრიგი რომ დარღვიოს, ხელად ჯარიმას გამოუძერს. აქ ის შეხედათ რითი ერთობა. მომღერი. დავიდე. ვაფხილა და ხილა. გამარჯობა თანხმობა მილიცია. გამარჯობა. მე აკაკი მქვია. მეთრალად ბატონო აკაკი. თქვენ ჩემთან ერთად იმგზავრეთ ავტობუსით, არა? თითქოს. ჩემს გვერდით იდექი. არა, ვიჯექი. არა იდექი. რაშია საქმე ამხანაგ? ჩვენ საქართველოს სოციალისტური რესპუბლიკის მოქალაქენი აღმოჩნდით რა მოულოდნელ და გაუთვალისწინებულ სიტუაციაში თავს ვალდებულად ვთვლი მიმართოთ ხოლმე ჩვენს მილიციას. მოხდა რამე? საშინელება. თუ შეგიძლიათ დამეხმარეთ და ეს ქვები იქით გადავყავით, იქით.
საწყალი ყვავილები რა დღესია ამდენ ქვებში? წყალი სისტემატურად უნდა ეალერსებოდეს მათ ღეროებს, ისე რომ ქვებს არ ეხლებოდნენ. სულ რა დაყო? სულ, რა თქმა უნდა. დამჯერეთ ეს კახაზე. დამჯერეთ. აბჯოთ. ხო. ეს თას საიცავება. იქი. თქვენ ბოტანიკა ყვარებიათ. ბუნება მიყვარს. მაშინ რაღა მილიციაში დაიწყეთ მუშაობა. რა არის აქ გასაკვირი? აბა, დავედი. სილა არ დაიქცო. სალამი, ძიაკა იყოსო. აი, კრეტიარა, ნინდია, ნინდია. არა. სოკო ხომ გიყვართ? გემრიელია. გემრიელია. ძალიან გემრიელი. შეიძლება დავდან. უკაცრავად, ეს რა მაინტერესებს, იცით, აი თქვენი პროფესიის ადამიანი გულგრილად შესდგეს ამ მდგომარეობას. სულაც არ ვარ გულგრილი. პირიქით, ძალიან მომწონს. დიახ. გასაგებია ყველაფერი, თქვენ ბუნება გიყვართ. მე სიცოცხლე მიყვარს. მეც მიყვარს. რა პენსიის ახალ? 30 წამი. Citra, მოდი სადღეგრძელოები ვთქვათ. თითქოს ღვინოს ვამდე. უკაცრავად რითი? წყაროს ცივი წყალი დავა. ძვირფასო დავრებო. თქვენის ნებართვით ერთ სადღეგრძელოს ვიტყვი. ამ შვენიერ დედამიწაზე მრავალი ხალხი ცხოვრობს. ყველას თავის სათქივარი აქვს, უხარება და ზნე, მაგრამ ყველას ერთი გვაქვს: თვარე, წყალი, ჰაერი და მზე. მოდი ამათ გავუმართვით. ახლა ყველა ბოჭიკა და მოკლედ გაგვასწროთ თავის თავი. ვინ არის რას აკეთებს? თქვენგან დავიწყოთ. მადლო. აბა რა უნდა გითხრათ? დღეს პენსიის საქმე მქონდა დასამთავრებელი. 50 წელი ვიმუშავე მოზარდმაყურებელთა ქართულ თეატრში. თამაშობდი დათვის, ბაჭის, ღარბის, მელიის როლებს. დირექტორმა ჩემს განცხადებას დააწერა გამოარკვიეთ, რომელიც ყოველი გადის პენსიაზე. გავზარდე 3 ბავშვი. 2 ჩემი ძმის თულია, 1 მეზობლის ობოლი ბიჭი. უკვე დიდები არიან. მაგრამ ის თვითონ რომ არც ერთი მამას არ მეძახის. აი, თითქმის ყველაფერი გიამდეთ ჩემს შესახებ. გაგიმარჯოთ, კარგად იყავით, იცოცხლეთ. მაპატიეთ არსო. ოთარი მქვია მე, ვეფხვაძე ვარ გვარაჩეო ბატონო, ვეფხვაძე.
განსაკუთრებული ჩემს ბიოგრაფიაში არაფერი მომხდარა. საქართველოს ჩემპიონი ვიყავი კრივში. კი. მე კინოსტუდიაში დავიწყე მუშაობა გამართლებით. სამი ბიჭი. ვაი. საათი ისევ ხელზე მაქვს. ესა სულ ბიოგრაფია იდრეკდალა. მადლობ. ამ დღეებში ახალი დინამიკი რეკეზები დაბრეცილია. კარფანჯარა არ იკეთება, ყველაფერი ჩემი გასაკეთებელია. ცოტა არ იყოს აცივდა მივიდგინეთ. ნება მომეცით მოგახუროთ. არ კარი. ვიპოვე. წარმოგიდგენიათ, დაკარგული მქონდა. ახლა კი ვიპოვე. წარმოგიდგენიათ. აიდან გაჩვენა. წარმოგიდგენია? ქოჩორი არ არის მთავარი. არაფერია. 20 წლის ხომ აღარავა. ქოჩორიც გექნება ისეთი წამალი მაქვს, ჯაგარივი თმა მაქვს. კალებში დაგიღე. მე არაფერი არ დამგარბია, არაფერი. ახლა დროა სახში წავიდეთ. ეთილა დღეობა. ავაკეთოთ. ედგარ ფირხას კურნალობ და ფსიქიატრიულში, ხო? მოს განიკურნა და გააყარა და ექიმეუბნება შენ ახლა ხო იცი რომ სიმინდის მართალი არაფერი ვიცი ამას. თუ იცი აბა წავიდე და წავიდე გარემო. კაცის გაგანი შემოვესმაო. დოდი სიმინდი რა რა კატამაიცო, კატამო. დაიდე, კატამო ხომარიცო. დაიდე უკვე დავამაგრე, დაიდე. გამოგვეცხადა. დაიდე უკვე აღგია რატომ მიგაკეთე? უზდაბოს არ უნდა. აბა ზაგიუჟე მარგრენა რა ნათელები რატომ ანათელი? ცეცინათელები? არ ვიცი. აბა როგორ გითხრა? იცი რა მე მგონი ისინი. მაინც რატომ? მე მგონი ისინი ერთმანეთს დასაწოლი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი იყო. მადლობა. დავწერია ხოლმე. მადლობა, ჩემო კარგო. შევიათ გავატარეთ დრო. Kaloshenin Petrika Basasrikova Pinare Soharalo